მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროსარხის სტუმრებო, ტაროსარხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროსარხზე და თქვენთვის გაიშლება ჩემი უსაყვარლესი. ეს არის პირველი ტარო, რომელზედაც ვისწავლე საერთოდ აი ტაროზე მუშაობა. რომელიც პირველად ავიღე ხელში, აი ეს ტაროა, ეს დასტაა. Და ძალიან მიყვარს. ძალიან კეთილი დასტაა, პოზიტიურ ინფორმაციებს იძლევა და ძალიან ზუსტია. Modit nahod ekhla me mainteresebs mindinareobs sajaro gashla tkventvis da modit shevekitkhot ramdenat kmaqopelia samqaro tkveni nabijebit tkveni mogtsevebit tkveni azrebit tkveni tsori ktsevebit modit shevekitkhot tkveni adamianobit tundats modit shevekitkhot kho vints nakhavs ekhla iam dasataurebit am videos imistvis aris es visats ainteresebs ai es sakitqi tu ramdenat akmaqopilob ramdenat mosons gangebas samqaros tkveni nabijebi tkveni pirovneba aba vnakhot tven zalyan kargat vitit rogo unda movikcet imisatvis rom samqaro moiqonos tkveni nabijebi kho sikete sikvaruli motpineba miteveba ai es aris is თვისებები, რაც უნდა ახასიათებდეს ადამიანს. უნდა გვიყვარდეს ბუნება, უნდა გვიყვარდეს ცხოველები, ფრინველები, მცენარეები, არ უნდა დავაზიანოთ ბუნება, უნდა გვიყვარდეს მოყვასი, უნდა გვიყვარდეს მტერიც კი, მტერიც უნდა შევიყვაროთ და უნდა დავიმეგობროთ, იმიტომ რომ ბოღმა ანადგურებს ადამიანს. მოდით შევხედოთ აბა. Რამდენად კმაყოფილია სამყარო თქვენი ნაბიჯებით, თქვენი საქციელით, თქვენი პიროვნებით, რამდენად კმაყოფილია შევხედოთ. Მოდით ესე ვარიანტებად გავშალოთ. პირველი ვარიანტი. მეორე ვარიანტი. მესამე ვარიანტი. აი აქ მე მინდა კიდევ მოვიშველიო ოშოძენ ტაროც. აი ამ ტაროსთან ერთად მოვალ ახლავე. Ოშოძენ ტარო ეზოთერული ინფორმაცია ინფორმაციით არის დატვირთული. Ა ვნახოთ პირველი ვარიანტი, მეორე ვარიანტი და მესამე ვარიანტი. Ანუ ვსაუბრობთ რაზე? Სამყაროს რამდენად მოვწონვართ ჩვენ, ხო? Რამდენად მოსწონხართ თქვენ თქვენი პიროვნება, თქვენი საქციელი, თქვენი ფიქრები, თქვენი ადამიანობა, თქვენი პიროვნება, რამდენად მოსწონ სამყაროს და რას გირჩევთ, აბა ვნახოთ. Პირველი ვარიანტი. პირველი ვარიანტი. აი აქ ჩანს თქვენი მცდელობა, რომ რაღაცნაირად გახვიდეთ ერთი აღელვებული ნაპირიდან მეორე ნაპირზე გადახვიდეთ, იცით? აი როგორც მდინარის ერთი აღელვებული ნაპირიდან მეორე უფრო მშვიდი სიმშვიდე გენატრებათ, სიმშვიდე თქვენ სულში. Სულ სჭირდება სიმშვიდე, ხართ დაღლილი. Თითქოს გინდათ რომ რაღაცნაირად მოიშოროთ, აი ეს ტვირთად იქცა უკვე ეს თქვენი ფიქრები, თქვენი ნერვიულობა. Აქ არის ხმლები. ხმლები ტაროში ნიშნავს ნერვიულობას, დაცაბულ სიტუაციას, ფიქრებს, სიტუაციას, რომლიდანაც ძნელია გამოსვლა. ვნახოთ აბა, ვიღაც პიროვნებები დგანან თქვენს გვერდით, რომლებიც გეხმარებათ თქვენ აი ამ სიტუაციიდან თავის დაღწევაში. Შევეკითხოთ ოშოძენ ტაროს, როგორ ხედავთ თქვენ, რამდენად მოსწონს სამყაროს თქვენი პიროვნება და როგორ გეხმარებათ. აბა ვნახოთ. ნახეთ თქვენი გონება, შეხედეთ ამას. თქვენი გონება როგორი დაბურულია უარყოფითი აზრებით. ერთი პაწაწინა ადგილიც კი არ არსებობს, სადაც შეიძლება ითქვას, რომ იყოს აი, როგორ გითხრათ, მოთბინება, მიტევება, ნუ რაღაცა პოზიტივი და ძალიან ცუდად გხდით ეს. ძალიან. შეიძლება ითქვას, ეს არის უკვე კრიზისი. კრიზისი თქვენი ნერვული, ემოციური და ფსიქოლოგიური მდგომარეობის კრიზისი, მენტალური კრიზისი. Მოდით შევეკითხოთ, სანამ ცოცხლები ვართ, ყოველთვის არის გამოსავალი, ხო? აი ამ პიროვნებისთვის, ვინც ეხლა
და უშუალოდ ფიქრობს, რომ აი ეს ვარიანტი მიესადეგება მის ცხოვრებას. ვნახოთ, აბა, გამოსავალი ყოველთვის არის. შევეკითხოთ ოშოძინ ტაროს, რაში ხედავს გამოსავალს. აქ გამოჩნდა ადამიანი, რომელსაც დაბინძურებული აქვს გონება, ემოციები, კარმა. კარმა, რაც მთავარია, ბიოველი აქვს დაბინძურებული. Aba, შევხედოთ ოშოძინ ტაროს, რა პასუხი აქვს ამ ადამიანისთვის, რომელსაც თავის დაღწევა უნდა აი ამ კრიზისული, მენტალური კრიზისიდან. შევეკითხოთ. Ტოტალურობა, ტოტალურობა, აი აქ ჩანს მთელი ძალისხმევა ამ ადამიანის, რომ რაღაცას მიაღწიოს, რაღაცას, აი მთელ ენერგიას დებს. Ვნახოთ, რამდენად არის გამოსავალი, რომ გამოვიდეს აი ამ დაძაბულობიდან და აი ამ თავისებური. Იცით რა არის? Აგრესიას მოყვება დეპრესია, დეპრესიას მოყვება როგორ გითხრათ? აი самоуважение, როგორ არის ქართულად, ხო? თავის თავს უპატივცემს ადამიანი, აი რაღაც ესეთი. Ხო, მოკლედ, თქვენ ჩანხართ ადამიანი საკმაოდ აგრესიული, საკმაოდ დაძაბული ახლა ამ სიტუაციაში და აი ამ ყველაფერს მოყვება ერთი კარგი სტაგნაციური პერიოდი, კარგი როიტყვნა აი საკუთარ თავში ჩაღრმავება. ეს დაახლოებით არის ალბათ უფრო რა იცით? მოშვების, ასე ვთქვათ, ტაიმაუტი რა, აი რელაქსი, მაგრამ ეს ყველაფერი ბუნებრივად მოხდება. ბუნებრივად. თქვენ იძულებული გახდებით, იძულებული გახდებით, რომ უბრალოდ აი ასეთ მდგომარეობაში მიიყვანოთ თქვენი თავი, იმიტომ რომ ამდენ დაძაბულობას უბრალოდ ადამიანი ვერ უძლებს. თქვენ ცდილობთ, რომ გამოხვიდეთ ამ სიტუაციიდან, გადახვიდეთ რაღაცა მეორე ნაპირზე, რა თქმა უნდა, ვინაიდან სურვილი არის, ამას მიაღწევთ კიდევაც. ჩანს აქ დაფიქრება და გამოსავალი ჩანს, ნახეთ, გამოსავალი, მშვენიერი კარგი გამოსავალი და სამყაროს თანადგომაც ჩანს თქვენთვის. ნახეთ, აბა, ვნახოთ, როგორი თანადგომა ჩანს. ავჩეხოთ თქვენს თვალწინ, ნახოთ, აბა, როგორი თანადგომა ჩანს თქვენი. თქვენი, რომელიც ჩანხართ აქ ძალიან ემოციური ადამიანი, ძალიან მგრძნობიარე ადამიანი, აბა, ვნახოთ, ნახოთ სამყაროს თანადგომა როგორი გაქვთ თქვენ. შევხედოთ. ეს ყველაფერი ცოტა იცით რა არის, აი საკუთარ თავს თუ შეიცნობთ, ხომ არ არის თქვენში პატივმოყვარეობა ცოტა დიდი დოზით? ეგოიზმი, პატივმოყვარეობა ხომ არ არის? ნახეთ, თითქოს მეტი და მეტი გინდათ, ხო? მეტი და მეტი. აი სწორედ ეს არის, რომ მეტი და მეტი რომ უნდა ადამიანს, ეს ართმევს მოსვენებას, გესმით? მოსვენების საშუალებას ეს გართმევთ, ჩემო კარგებო. Მოდით შევხედოთ ბოლოს, რამის თუ მიხვდებით ერთხელაც. კი ბატონო, ნახეთ, წარსულზე ჩაფღაუჭება. იცით რა არის? მინდა ასეთი რჩევა გითხრათ. უბრალოდ ტარო. ტარო გირჩევთ, მე არაფერს არ გირჩევთ. ტარო გირჩევთ, რომ წარსულიდან გამოდით. წარსულიდან გამოდით, ნუ ეფღაუჭებით ამ წარსულს, დაანებეთ წარსულს თავი, იმიტომ რომ თქვენ წარსული ძალიან ცუდად გხდით. Ну მიყვებით იმ დინებას, რომელსაც მოყავხართ თქვენ წარსულიდან ინერციით. თქვენ თუ წარსულს დაეხსნებით, დიდი ბედნიერება გელოდებათ. ნახეთ, ვარსკვლავები ჩანს სამყაროდან, დიდი, აი დიდი დამსახურებული ბედნიერება თუ თქვენ შეძლებთ და ასე ვთქვათ, განთავისუფლებთ თქვენს გონებას აი ამ ნეგატიური აზრებისგან და მაინც ნახოთ ყველაფერი პერსპექტივაში. როგორ ჩანს თქვენთვის? აბა, შევხედოთ პირველ ვარიანტზე. გავჩერდით დიდ ხანს. აბა, ვნახოთ, როგორ ჩანს პერსპექტივაში, რამდენად შეძლებთ თქვენ, რომ მონახოთ თქვენი ადგილი. ვნახოთ, შევხედოთ. შევხედოთ, შევხედოთ. კი ბატონო, რაღაცა პერიოდი, მოკლედ, რაღაცა პერიოდი უნდა გადაიტანოთ. ეს არის თქვენი გადასალახი. ამას ვერავინ ვერ იზავს თქვენს გარდა. მაგრამ გელოდებათ დიდი კმაყოფილება, დიდი კმაყოფილება, სამყაროს თანადგომა. იცით როგორი თანადგომა? ის გაძლიერებული ჩანხართ სულიერად, სულიერად. ეხლა ეს ინფორმაცია ეხება მათ, ვინც გრძნობს, რომ სუსტია, ნუ რაღაცა საკითხთან დაკავშირებით. თქვენ გელოდებათ, ვერ მოგატყუებთ აქ ჩანს რაღაცა ბარიერები, რაღაცები უნდა გადალახოთ, ეს არის თქვენი გადასალახი და ბოლოს გელოდებათ საკუთარ თავზე გამარჯვება.
ai alăpers ați snobirept și credet snobireba țăria chidevați ați snobirept nu alăpers visui să-ți guligit că nine viat alăs mohtit bodiș tup irada tara o șunt hoșit kvent vis icurț nu tamas rom kvent daș avet ima damiene vis mi marte esiți tras nișnav rom kvent გაიხსნებათ გონება გესმით აი სიკეთისკენ სიკეთისკენ გაიხსნებათ თქვენი გზა და სწორედ აი ამ გზაზე ვსაუბრობ სწორედ ამ გზაზე ვსაუბრობ რომ თქვენ გადახვალთ მეორე გზაზე დინარის ერთი მღელვარი ნაპირიდან მეორე ნაპირზე სადაც იქნება თქვენი სიმშვიდე ასეთი ინფორმაცია იყო პირველი ვარიანტისთვის თქვენთვის იშლება ოშო ძენ ტარო და ტარო რაიდერ ვეიტი მეორე ვარიანტი am chelat informația de amovi de pe primul variant. Meore variant este că s-au probat ramtenat moson sam caros cu ani nabijebit, cu ani pirovneba. N-a xota da, și de tot meore variant. O rogor gicir tragat, ama șehete, cu ani dardi. Nu avadam copobo, avad copobam de dasulit, cu ani dardi, cu ani mțuhareba, picrebi. Ici trai, cu ani anebit, ai cu ani ojahit eurep, n-a xet panjerisikit, mirma, e urepian, cu ani ojahit eurepi. Ისინიც ამჩნევენ თქვენს მდგომარეობას, თქვენ სულიერ მდგომარეობას. თქვენ ფიქრობთ, როგორ დავახციო ამას თავი, რა გავაკეთო, როგორ მოვიქცე? ეს არის დიდი დარდი და შევეკითხოთ აბა, როგორ ხედავს თქვენს პიროვნებას სამყარო აი ამ დარდში? ვინც დარდშია ჩემოკარგებო, ისინი არიან ძინარი მდგომარეობაში. Ძინარი მდგომარეობაში, რომლებიც ვერაცნობიერებენ თავიანთი მისიას, რომლებიც ვერ ხედავენ იმ ბედნიერებას რა ბედნიერებაში ცხოვრობენ. ისინი ხედავენ მარტო იმას, რაც უნდათ. აბა ვნახოთ სამყარო როგორ ხედავს თქვენს პიროვნებას. თქვენს პიროვნებას. თქვენ დაკარგული ხართ აი ამ როიტყვი ნახეთ აი თქვენ ჩახართ ერთი პიროვნება, ერთი გამორჩეული პიროვნება, რომელიც აი ამ მასაში გამორჩეულია თავისი რაღაცა მგრძნობიარობით, თავისი ინდივიდუალობით. ვნახოთ აბა რა ინდივიდუალობა ეს. თქვენი ინდივიდუალობა. იცით, აქ ჩანს ძალიან ისეთი ქველმოქმედი ადამიანი, ძალიან სულით მდიდარი ადამიანი თქვენ. თქვენზე ვსაუბრობ, სულით მდიდარი ადამიანი, ძალიან ძალიან კეთილი ადამიანი, გულუხვი. შევეკითხოთ აბა ეხლა Taro Raidersas, gamosavali, ai am situații, tanda, rogor gehmarebat, tventa. Rogor da gehmarebat, tventa, roșele, kit hot. Rogor ibat ono, nahet, tsarsul și dar ceba, avela perit sudi mogoneba, aba și hedet, nahet, esari meeksi argani, tsarsul și gadis, avela perit sudi mogoneba, dat kven gelodebat, ai tventa obrundebit, iseu zvelebur harmonias. Ძველებური გრძნობებით, სიყვარულით, უბრალოდ იცით რა არის, უნდა შეიყვაროთ საკუთარი თავი. არაფერი არ არის საკუთარ თავზე ძვირფასი, გესმით? არაფერი არ უნდა უღირდეს ადამიანს და არავინ პირველ რიგში საკუთარ თავზე იფიქრეთ. საკუთარ თავზე. თქვენ სჭირდებით თქვენს ახლობლებს. თქვენ სჭირდებით თქვენს ახლობლებს. ამიტომ გაუფრთხილდით საკუთარ თავს, რომ შეძლოთ მათთან ერთად ცხოვრება. Da, dar ce nu-i nu-i trebuie ra, la damieni, sulhom ara risc pe canaze, ho, rom, condet, șuidobiani, ai aseti, șuidobiani, scorbat, kvens, ahlobleptan, ertat. Unde ganta vi subtet, moglet, ai ac. Da, me mai intereseps, sam aros ramdenat moson stukeni nabicebi, și vedit hot oșo centaros, sam aros ramdenat moson stukeni nabicebi, și vedit hot, dat kveni picre, vidat kveni ceana picre. Აქ ჩანს ესეთი სიტუაცია, თქვენ ხართ სხვა და ეს თქვენი ნაბიჯები სხვას გაკეთებინებთ. თქვენ პიროვნულად სხვა ხართ. შეიძლება ითქვას აქ რომ რაღაცა იცით, შემოგიჩნდათ თითქოს ეშმაკი, რომელიც არ გასვენებთ. თქვენ აქ გააცნობიერებთ თქვენს საქციელს და თქვენ უკვე აცნობიერებთ ამას ყველაფერს და დიდი იმედი მაქვს მე პირადად რომ თქვენ ვინც მისმენთ და ვინც ფიქრობთ რომ ეხლა ეს რეზონირდება ეს სიტუაცია თქვენთან მიმართებაში რომ თქვენ უნდა გააცნობიერეთ ეს ყველა უშველოდ უბრალოდ თქვენ თავს. აი მოიხსნით ამ მანტიას, მოიხსნით აი ამ რაღაცა ბნელ მანტიას და ჩანს თქვენი ძალიან ძალიან კეთილი, ძალიან სუფთა სული. შემდეგ მესამე ვარიანტი. მესამე ვარიანტი როგორ ხედავთ? აქ ჩანს ადამიანი, რომელიც ნუ
ხლა როგორ გითხრათ, სულ გართობაზეა გადასული. გართობა, გართობა, გართობა. Aba vnahot, rogor moson samparos am adamianis tschoureba, am adamianis pirovneba. Gartoba, romantiuli gartoba, da saertot zogadat, sheiliba totalizator, se mijajvulu patsihos es, sheiliba fanatikuri ragatsa iseti seksualuri tschourebis, ken midrekileba. Moklet chans ragatsa gartoba sadats adamiani zghvars ver khedavs, zghvars. Aba შევხედოთ როგორ მოსწონს თქვენი ცხოვრება სამყაროს. Როგორ მოსწონს? Ara. Ara და ara. Ერთხელაც იქნება აი ეს სიტუაცია მიგიყვანთ ემოციურ გარყევამდე. Და ფრიად უკმაყოფილო დარჩებით. Ну, უკმაყოფილო რა, ეს გარდაუვალია. Გართობას, გადაჭარბებულ გართობას მოყვება ემოციური გარყევა. Ჩვენ ხომ ვიცით უკვე სამყაროს დაუწერელი კანონი. Გადაჭარბებულ რაღაცას მოყვება მერე სტაგნაცია. Ამიტომ აკონტროლეთ შემოკარგებო თქვენი ვნებები. Მოდით ვნახოთ, ამას გირჩევთ ხო? Აი სამყარო გირჩევთ ამას, რომ მოიშალოთ, აი ეს რაღაცა ზომიერება ისწავლოთ. Მოდით ვნახოთ ახლა უშოძენ დარო რას გეტყვით მესამე ვარიანტში. მესამე ვარიანტს როგორ ხედავს უშოძენ დარო? Ოშოძენ დარო მესამე ვარიანტისთვის ინფორმაცია. Დიახ, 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 დადგება თქვენ ცხოვრებაში დრო და ის წუთი, როცა თქვენ იგრძნობთ თავს დამნაშავედ. Და ეს უკვე კარგია. Ეს უკვე კარგია, არ უნდა შეგეშინდეთ. Ეს იცით როგორი რაღაცაა, რომ ადამიანი ისე არ გარდაიცვლება, რომ არ მიხვდეს თავის შეცდომებს. Და რომ მას ეძლევა საშუალება, რომ განვითარდეს სულიერად, ხო? Იმიტომ რომ ჩვენ საერთოდ ადამიანები ვართ განვითარებადი ორგანიზმები. Განვითარება მე არ ვიცი ხო ვის როგორ ესმის, მაგრამ განვითარება ნიშნავს მენტალურად განვითარებას, როცა სული მაღალ-მაღალ საფეხურებზე ადის, ხო, სულიერად მენტალურად განვითარება. აქ ჩანს თქვენი რაღაცა წეგადასული გართობა, რომელსაც მოყვება დანაშაული შეგრძნება, რომელსაც მოყვება ემოციური გარყვევა და ლოგიკური დასასრული. Და ვნახოთ აბა. Logicuri დასასრული და სამყაროს რჩევა. Ai, თქვენს თვალწინ ვიღებ, თქვენს თვალწინ. Საკმარისია დავმალო დასტა რომ ესევე მგონია რომ რაღაცას ფიქრობთ თქვენ რომ რაღაცას ვიალაგებ, არკანებს იმავშვები, რაღაცას ვეშმაკობ. Თქვენს თვალწინ, თქვენს თვალწინ. Მესამე ვარიანტისთვის. Მესამე ვარიანტისთვის. Ai, აქ ჩანს თქვენი ინტენსიური მოქმედება. Აქ ჩანს ცეცხლის რაინდი. Უნდა აკონტროლოთ თქვენი ვნებები ჩემოკარგო. Წინააღმდეგ შემთხვევაში სადამდე მიგიყვანთ ეს ნახოთ აბა, მიიღეთ ეს როგორც გაფრთხილება, სამყაროს მიერი გაფრთხილება, რომელიც თუნდაც ჩემი ხელიდან, ჩემი საშუალებით იგებთ თქვენ. Და ხომ შეიძლება რომ ეს გაითვალისწინოთ, რომ უბრალოდ გადარჩეთ. Aba ვნახოთ, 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 ეს მარტო ტაროს გაშლა არ არის, მე მგონი თქვენ ხვდებით, ეს არის ფსიქოლოგიური დახმარება. Ai nahet totaluroba modis ak, თქვენი გადაჭარბებული, პიროვნულად თქვენ ხართ აი ასეთი რაღაცა მაქსიმალისტი ხართ, ყველაფერი გინდათ რაღაცა მეტი, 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 მეტი. Აკონტროლეთ თქვენი ვნებები, აკონტროლეთ თქვენი სურვილები, ზომიერება დაიჭირეთ, ზომიერება. Აი ესეთი რჩევა მოგცათ თქვენ ტარომ. ზომიერება ყველაფერში, ყველგან და ყველასთან. Ai ასეთი ინფორმაცია იყო და მოდით ახლა სულ ცალკე პირველი ვარიანტისთვის პროგრამა შევადგინოთ. Პირველი, მეორე, მესამე ვარიანტისთვის პროგრამა შევადგინოთ, რას გთავაზობთ, რომ თქვენ იყოთ ბედნიერი. Პირველი. მეორე. მესამე. Პირველი ვარიანტი, გთავაზობთ თქვენ სამყარო, რომ გაეშვათ აი ამ თქვენს რაღაცა ახირებულ ჩანაფიქრებს და იპოვოთ თქვენი ადგილი. იპოვოთ. წინააღმდეგ შემთხვევაში, ну აი, ნახეთ გავხართ ბავშვს, რომელიც მოხიბლულია რაღაცა ლამაზი სამყაროთი და მოხიბლულია ცდუნებით, რომ მისის შემდეგი ნაბიჯი არ ვიცი სად აღმოჩნდება. Აი ეს არის სუფთასულის ადამიანი. Რომელიც ფაქტიურად ამ თავისი ნაბიჯებით, თავისი ჯიუტი ნაბიჯებით განწირულია, ну, აი პირდაპირ ვთქვა, იმიტომ რომ
Bărs ho șirdeba patroni ho, xamkulevi ho șirdeba, man aricis sadmidis. Aricis. Amitom rcheva tkventvis, ai visats genishneba dehla es informatsia rcheva tkventvis, rom iqot konivrulat da iqot tkvianat da aiqvanot tkveni tavi khelshi. Meore, meore variantistvis, tkven khart adamiani, romelits რომელიც აი ძალიან ისეთი ერთფეროვანი სტაგნაციური მდგომარეობიდან გამოდის და უბრალოდ უყვარს ცხოვრება. უყვარს ცხოვრება და ის ასხივებს სიყვარულს, სურვილს და თქვენ გექნებათ საშუალება, რომ მიაღწიოთ რაღაც დიდ ბედნიერებას, დიდ წარმატებას. იმიტომ რომ ეს ნახეთ წარმოიდგინეთ სიყვარულმა, სიყვარულმა აღმოაჩენ, აღმოაცინა, აღმოცენდა სიყვარულით აღმოცენდა ეს მცენარე, ხო? აი როგორც მეტაფორულად რომ გავმარტოთ ახლა, რამხელა სიცოცხლის როგორი სურვილი აქვს ამ მცენარეს, რომ ქვებშიც კი აღმოცენდა, ხო? ქვებშიც და ამიტომ ნახეთ როგორ უხარია, ხო? აი ასე ხართ თქვენც, რაღაც სტაგნაციური სიტუაციიდან ხართ გამოსული და გიხარიათ ცხოვრება. მინდა გისურვოთ წარმატება. თქვენ გაქვთ შანსი რომ მიაღწიოთ წარმატებას. ისე ანათებს თქვენი ბიოველი და თქვენი ენერგეტიკა. Და მესამე ვარიანტი. Აქ ჩანს, აი, მესამე ვარიანტისთვის სამყარო გირჩევთ, რომ შეიცნოთ საკუთარი თავი, გააცნობიეროთ თქვენი თითოეული ნაბიჯი, ვისთვისაც გიწყენილებიათ უთხარით ბოდიში, ან თუ ბოდიშის თქმა არ შეგიძლიათ და გერიდება და გწყვენიათ, მაშინ თქვენ თვითონ თქვენს თავს უთხარით, რომ მის წინაშე არ ხართ მართალი და აი ამ ყველაფრით, აი ესეთი გაცნობიერებულობით, ხო? თქვენი სივრცე, თქვენი ცხოვრება, თქვენი კარმული ველი გასუფთავდება გაცნობიერებით. აი ესეთი იყო ინფორმაცია ჩემოკარგებო. კი ბატონო, კი ბატონო. საერთოდ კარმა სუფთავდება, სევდით, განსაცდელით და ყველანაირი განსაცდელისთვის მზად იყავით და მიიღეთ როგორც თქვენი კურნალი. აი ესეთი გაშლა იყო თქვენთვის. გაიშალა ოშოძენ ტარო და ტარო რაიდერ ვეითი. დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ. ძალიან საინტერესო იყო, მინდა გითხრათ თითქოს რაღაცნაირად გამოვიკვლიე კი არა და აი შევედი კონკრეტული ადამიანების ცხოვრებაში და ვიმოგზაურე მათ ცხოვრებაში. დიდი მადლობა რომ მისმინეთ და მიყურეთ და რომ იყავით ჩემთან ერთად, ვისაც გამოწერილი აქვს ჩემი არხი, ვინც ეხლა იწერთ, დაალაიქეთ ვიდეო ქვემოთ, დააწკაპეთ თითოეული თქვენი ლაიქი. ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს სამყაროს, ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა მოგესურვებათ, შეგიძლიათ დამირეკოთ ტელეფონზე 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. თქვენივე ჩართულობით. ასეთი ინფორმაციებით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგატყოფნა და ღვთისშეწევნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. სწორი გზით გევლოთ. სწორი გზით გააცნობიერეთ თქვენი ყოველი ნაბიჯი და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.